ქართული ეკლესია რომ არა, ქართული სახელმწიფო არ იარსებებდა. რამე თუ ქართული სახელმწიფოს და ჩვენი ქვეყნის არსებობა ყოველთვის დაკავშირებულია უდიდეს თავდასხმაზე და უდიდეს ბრძოლა ომებზე, ტანჯვაზე და ასე შემდეგ. ვინ გადაგვატანინა ეს ყველაფერი? რამ ძალამ? მილიარდი ქართველი ვიყავით? ან უზომო ჯარი გვქონდა? რა თქმა უნდა არა. მხოლოდ ღვთის წყალობა და ღვთისმშობლის წილხვედრობა. და ეს ეყრდნობა ჩვენ წმინდა ეკლესიაზე, რომელიც არის წმინდა ეკლესიაზე, თუმცა შემავალნი მოღვაწე სასულიერო პირნი, შეიძლება ქონდეთ ადამიანური უძლურება, მაგრამ ყველაზე მთავარია, ყველა სასულიერო პირი ემსახურება და უნდა ემსახურებოდეს მხოლოდ და მხოლოდ უფლისგან მოძებულ კანონს, ერთიანობა.